ბათუმში მე-12 საერთაშორისო კონფერენცია საქართველოს ევროპული გზა მეორე დღეა მიმდინარეობს ორდღიანი ფორუმი რიგის სამიტის შედეგებსა და შემდგომი თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივებს ეძღვნება. ასევე იმსჯელებენ უსაფრთხოებისა და სტაბილურობის განმტკიცებასა და თავისუფალი სავაჭრო სივრცის კომპონენტის განხორციელების საკითხებზეც. დღეს განმავლობაში დაგეგმილია ორმხრივი შეხვედრები კონფერენცია თეა წულუკიანმა გახსნა. ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის მიერ ორგანიზებულ ფორუმს ევროკავშირის ქვეყნებიდან 300-მდე დელეგატი ესწრება. პირველი პანელი მიეძღვნება ასოცირების შეთანხმების შესრულების მიმდინარეობას, მეორეზე ვისაუბრებთ ღრმა და ყოველმხრივი თავისუფალი სავაჭრო სივრცის იმპლემენტაციის პირველ შედეგებზე, იმაზე, რომ გაიზარდა ჩვენი ექსპორტი ევროპის სტაბილურ ბაზარზე, მას შემდეგ რაც ამოქმედდა თავისუფალი სავაჭრო სივრცე. მესამე პანელზე იქნება საუბარი კომუნიკაციის სტრატეგიაზე, იმაზე, თუ რამდენად აუცილებელია საზოგადოებასთან კომუნიკაცია იმ სარგებელზე, რომელსაც ის მოაქვს ასოცირების შეთანხმება. ეს კონფერენცია ძალიან მნიშვნელოვანია ყოველ წელს რომ ტარდება, იმისთვის რომ საქართველოს შეაჯამოს თავისი შედეგები ევროპულ გზაზე და ევროკავშირიდან ჩამოსულ, ამერიკიდან და სხვა ქვეყნებიდან ჩამოსულ სტუმრებს კიდევ ერთხელ აჩვენოს ის რომ საქართველოს სწორ გზაზე დგას, რომ საქართველო ევროპულ გზაზე დგას და რომ ჩვენი მთავრობა მუშაობს ჩვენი ახალი თაობებისთვის, მომავალი თაობებისთვის, იმისთვის რომ მათ უფრო კარგი მომავალი და ძლიერი სახელმწიფო დაუტოვოთ.